მოგესალმებით, ჩემო მეგობრებოთ, აროსარხის სტუმრებოთ, აროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით აროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები. წითელი და შავი ბრილიანტები ასე თემაზე. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? ტარო. წარსულში როგორ იყავით, მომავალში როგორ იქნებით და ეხლა როგორ ხართ? ნახოთ აბა პირველი შეკითხვა. Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა, თქვენ და მას? თქვენ და მას. Აქ ჩანს ესეთი ურთიერთობა. Ეს არის სასიამოვნო ურთიერთობა, გართობა, სიყვარულები, ინტიმური სიახლოვე, ინტიმური ლტოლვა, საჩუქრები, ფლირტი. Არ არის გამორიცხული, რომ იყოს ნიშნობაც. Აი ესეთი არკანი ამოვიდა. Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? Აბა ნახოთ ერთი წარსულში როგორ ხედავთ? წარსულში როგორ იყავით თქვენ და ის? თქვენ და ის წარსულში როგორ იყავით? შვიდიანის თასები ამოვიდა, ტუზის მონეტები ამოვიდა. Ესე იგი, ამ ურთიერთობას ძალიან ახალისებს ფინანსური კეთილდღეობა. ფინანსური კეთილდღეობა რომ არ ყოფილიყო, ალბათ ეს ურთიერთობაც არ იქნებოდა. Როგორც მედიატორი, აი ისე ჩანს აქ ფინანსები, წამახალისებელი, ძალიან ალამაზებს ამ ურთიერთობას. Აქ არის ოცნება, ოცნება ერთად ყოფნაზე, სასიამოვნო შეხვედრები, სიახლოვე. Მოულოდნელი, მოულოდნელი რაღაც ისეთი დღეები, ძალიან კარგი დღეები, საჩუქრები. Აგრეთვე შეიძლება იყოს რაღაც გასვლა ქალაქ გარეთ, კინო, თეატრი, ну რაღაც აი ესეთი ლამაზი მომენტები, ლამაზი სიტუაციები. საჩუქრები ისევ ამოვიდა. Არ არის გამორიცხული რომ ყოფილიყო მოგება ლატარიაში ან რაღაც ქუ აი როგორ არის იცით, აი წლის ბოლოს რომ არის ხომ რაღაც ლატარია, აი რაღაც აი ესეთი სამსახურებში ხო არის წლის ბოლოს, მეცამეტე ხელფასი, აი ესეთი რაღაც აი ესეთ ჩანს ძალიან ისეთი დიდი მეცამეტე ხელფასი და კმაყოფილება. აგრეთვე გარღვევა საქმიანობაში, ძალიან ისეთი კარგი სარფიანი საქმის მიღება. Ხელში გადმოგცემენ ფულს. დიდი წარმატება საქმეებში. სამყაროდან თანადგომა და სამყაროდან დახმარება. აი ესე. რაც შეეხება თქვენს ურთიერთობას, აქ არის უფრო ოცნება, აქ არის უფრო ფიქრი, რომ იყოთ ერთად. სულ. ეს უფრო ფიქრია, ვიდრე დადასტურებული ურთიერთობა. Ნახოთ შემდეგ როგორ განვითარდა ეს ურთიერთობა დღემდე. როგორ განვითარდა? Აქ ჩანს ფინანსურად ძლიერი მამაკაცი, რომელიც ზუსტად აი ალამაზებს ამ ურთიერთობას, მაგრამ რა ვუყოთ ჩვენ ამ პიროვნებას, როცა მის გვერდით ამოვიდა ესეთი ვალეტის ყვავი. ვალეტის ყვავი ეს არის სიცარიელე. მატყუ არა. Უცხო ადამიანი, თვალთვალცი ადამიანი. თვალთვალცი ადამიანი, რაღაც აი ესეთი. Იყო აგრეთვე ჩხუბი. Ეხლა ნახეთ, შეიძლება ეს ერთი და იგივე პიროვნება სულაც არ იყოს. შეიძლება ეხლა თქვენ უკვე სხვასთან ხართ და ეს კი სხვა იყოს, გესმით, აი წარსულიდან, იმიტომ რომ ამოვიდა უფრო ასაკით უფრო ცოტა უფროსი. Da, ასაკით უფროსი და აი ამ პიროვნების დახასიათება ჩანს არა გულწრფელი. Მასთან უსიამოვნება თქვენი და აბა ნახოთ დღემდე როგორ ჩანს. Კი ბატონო, არასტაბილური ურთიერთობა. Ანუ რაზე ვსაუბრობთ ჩვენ? Ურთიერთობა წარსულში, ეხლა და მომავალში. Რა გზა გაიარეთ მასთან ერთად? Რა მოგიტანათ, რა ბედნიერება მოგიტანათ, როგორი გზენით თავი? ნახოთ აბა, როგორი გზენით თავი მასთან წარსულში? როგორი გზენით თავი წარსულში?
ისე ვიგივე ამოდის. ესე იგი, ნახეთ რა ხდება, ეს ადამიანი როგორც ეტყობა, აი წარსულში ვინც იყო თქვენთან, იყო თქვენთან, ну რაღაც ზოგს მაგალითად მოსწონს ეს ლამაზი ტყუილი ურჩევნია, ძალიან ისეთ მწარე სიმართლეს. Lamazit ყუილი, კი ბატონო, ქონდათ ლამაზი ტყუილი ამ პიროვნებიდან და ქონდათ მოჩვენებითი სიყვარული. Თავს ბედნიერად გრძნობდით, რაც ავარია თქვენ და ვერ გრძნობდით, რომ ის გატყუებდათ. Მაგრამ საბოლოოდ ყველაფერი გაირკვა, ყველაფერი გამჟღავნდა და ვნახოთ, აბა ამ ურთიერთობის დასასრული ვნახოთ. Ამ ურთიერთობის დასასრული. Აქ ჩანს ახჩანს ორი ადამიანის ურთიერთობა და ათიანის კვერთხები. Ნახეთ, სადამდე მივიდა ეს თქვენი ურთიერთობა. ეს ურთიერთობა მივიდა იქამდე, რომ უფრო კარგი პერსპექტივა დაკარგეთ თქვენ. Მაგრამ ეს პერსპექტივა გადმოვიდა უფრო აწყოში და მომავალში, ხო გესმით? ესე იგი, ნახეთ, მიზნის მიღწევა, კმაყოფილება, ახალი ნაცნობობა, კონტაქტები ადამიანებთან და საუბარი სოციუმიდან. ამოვიდა ათიანები, საუბარი, ლაპარაკი. ლაპარაკი როგორც პირად საკითხებზე, ასევე ფინანსებზე. ეს იყო წარსულის და აწყოს, აი გარდამავალ ზღვარზე, საზღვარზე. ეხლა რა ხდება? ეხლა რა ხდება? ხუთიანის კვერთხებია. Tuzis monetebia. Tuzis monetebis ar finansuri gamartleba. Tuzis monetebi da khandakhan gaxsendeba tkholme es tsarsuli. Zan ise mtkivneulat, magram unda sheegot imazrs rom es ari tsarsuli, es iqo tsarsuli da damtavda. Gesmit, damtavda. Aba vnakhot ekhla momavali. Momavali, rogo khedavt tken momavalshi. Momavali ras mogitant. Momavali samianis tasebi chans. Ძალიან კარგი სიტუაცია, კი ბატონო, მაგრამ მესამე ყოველთვის ზედმეტია, ხო? მესამე ყოველთვის ზედმეტია. მესამე პიროვნება, რომელიც რაღაცნაირად არის, რაღაცნაირად მოქმედებს ამ ურთიერთობაში. ეს არის სამკუთხედი, ეს არის თვით აი საკუთარ თავს რო იტყუებს აი სიტუაცია. ოთხიანის თასები. Თქვენ ფიქრობთ და ცოტა არ იყოს ცევდაში ხართ, რომ რა ეშველება ახლა ამ ურთიერთობას, რა ეშველება ამ გრძნობას და თქვენ გაგვერდება თქვენი ოჯახის წევრები, ახლობლები, მეგობრები, ისინი ხედავენ თქვენს დარდს, ხართ მასთან, ისინი მხიარულობენ, მაგრამ თქვენ სხვაგან ხართ, თქვენს ფიქრებში ხართ, თქვენს პირად საკითხებში ხართ. მოკლედ გეფიქრებათ თქვენი ურთიერთობა, რომელ ურთიერთობაშიც ხართ. Ვინაიდან თქვენ ხართ სამკუთხედში, ხო გესმით? აი სამკუთხედში ხართ და აი ეს მესამე პიროვნება გაფიქრებთ როგორ იქნება, რანაირად იქნება. საუბარი არის აი ამ პიროვნებაზე, მონეტების მეფეზე. მონეტების მეფე მომავალში ჩანს ახლა ეს პიროვნება, საკმაოდ ფინანსურად კარგად ძლიერი პიროვნება, რომელიც ჩანს თქვენს გზაზე, ეს არის ხელმძღვანელი პიროვნება. შუადღის გზაზე გაცნობა და ურთიერთობა. შუადღის გზაზე გართობა, აი ამ ფინანსურად ძლიერი მამაკაცის მეფეა, ფაქტიურად მეფე ამოვიდა, მონეტების მეფე. და ათიანის კვერთხები, ათიანის კვერთხები, ეს არის მიღწევა, სურვილის მიღწევა. მაგრამ თქვენ არ უნდა იფიქროთ, რომ მორჩა, დამთავრდა, მიაღწიეთ და მორჩა. ესე ამას ჭირდება გაფრთხილება, ამას ჭირდება შენარჩუნება, მიხვდით ხო? ნახეთ. აი საქმიანი მამაკაცი, ძალიან ისეთი საქმიანი, სერიოზული და ძალიან კარგი მეგობარი. მომავალში გელოდება თქვენ ძალიან კარგი ურთიერთობა პიროვნებასთან, რომელიც რადიკალურად განსხვავდება ამ წარსულის პიროვნებასთან, რომლისგანაც მარტო ტკუილი იყო. მარტო სიცრუეში გამყოფებდათ ეს პიროვნება, წარსულში ეს პიროვნება. ხოლო მომავალში იგი სულ სხვა რადიკალურად განსხვავდება ეს პიროვნება. მოდით ნახოთ თქვენი კმაყოფილება, არა, ჯერ ნახოთ თქვენი უკმაყოფილება წარსული და თქვენი კმაყოფილება მომავლით. თქვენი უკმაყოფილება წარსულით. წარსულით თქვენი უკმაყოფილება. სხვათა შორის სამკუთხედი წარსულშიც იყო.
Manipulația, gibatonu, tarsulși, ahtendat, când manipulația, asta e congresul pirone, paromezi, când gibarda, tase, tot ca parebdat, tavs, tamașob, da, e pirone, tarsulși, visenați, ihavit. Manipulația, ai se gata, mașeb, da, trogurți marionete, ai ise. Aba, mumavlis, magopileba, mnahot, tkvenik magopileba, mumavlidan. Tkvenik magopileba, mumavlidan. Მომავლიდან შვიდიანის ყვავებია მოვიდა. Დესტრუქციული ძალებიც ამოვიდა. Აი სამკუთხედი მომავალშიც არის, მაგრამ ეს სხვანაირია, ეს სხვანაირი სიტუაცია, თქვენ აქ ხართ უფრო მნიშვნელოვანი, მაგრამ აი წარსულში კი ვერ გამოიმარჯვეთ, მომავალში უფრო გამოიმარჯვეთ. Ცხრიანის კვერთხები, პიროვნება რომელიც ფიქრობს თქვენზე. Seriozulat, seriozuli gazrahuit picrops. Rodis iknebit ertat, da, se șemnec, scrianis kvertchebi. Saramos gzačan, saramos gzazi șehvedra. Da, tkveni darti, da, movida e spironeba. Monete bismepe, monete bismepe amovida, ce mu cargo. Hutianis monete bi. Ibatono, scuata șoric, cu un gapte, la probleme, pipinansori, da, ai spirone, bat zalian, drouliat, cu un scorobaș, rogamoc, te bat, spirone, bat kven, dagih mare, bat harsi, dagit kebat. Și el bai kosrom, ai am gamarge, am marțhmat, urakui, am pinansurma, ceaget ilobam, șega hvedrat, ai ad amadamientan. Ai spirone, bat dagit kebat, cu un gverci, da, tkveni urtier, tobav, nahot, rogorcean, smomavalși. Rași gada izrdeba. Tkveni siguaruli chans, mis mimart. Nu, icit rari, ak cota asakovani chans. Magram, ez pirone bari sadgac ese, 38, 42 zlis, ai ragaca ese. Nu, shemdgari pirovneba, ukve tavisi sakme roicis, khemtsvaneli pirovneba, khemtsvaneli. Da, ai ese chanhart, nahet. Siguarebuli, dzalien iseti. Ძალიან სასურველი ქალი ხარ თქვენ მამაკაცისთვის. Აი ასე ჩანხართ თქვენ ორნი. Და ვნახოთ თქვენ ორნი როგორ ჩანხართ მომავალში თქვენი ბედნიერება. თქვენი ბედნიერება. Ну ეს ფინანსურად ასე ვთქვათ კიდევ და კიდევ ამოვიდა ფინანსურად ძლიერი მამაკაცი აქ ჩანს. Სერიოზული ნახეთ, სერიოზული პასუხისმგებლიანი ადამიანი. Ideini, ragața idee biru aqs, sazogadoobashi gamosuli, bzeni, chkviani, ertkuli megobari, shesanishnavi meojakhe, zatromaris saojakhebistvis. Namqopia khortsinebashi. Khortsinebashi ari namqopi, aqs sakutari biznesi da aris karieristi. Kho. Tkventvis kho ramishnuloba karieristia tu ra aris, tkventvis ki ikneba kargi da. Aba vnakhot tkveni bednierebistvis omavali, nakhet. Ki batono amokhvedit ak ro monetebs ijert khelshi. A ese moneta es ari aguri, moneta. Da mokret tkventvis ai. Da imdeni vkeni rom amoviqvane es khortsilis karti. Mokret dagaojakhit. Ai ce mă cargebo, ac ce am hart tkven, ucue ertat, quelani rom haroben, risera, corțili, da ojaheba, da quela peri bednireba. Ai se ti informația io. Garmitare ba zalian logicuri io, ai am movlenis, tsarsuli, ats oda momavali, didi maduba romi avit ce mtan ertat. Și apaset video, am uhatet kveni madlirba, video scumut da like-et. Titeul tkveni like, umnișnulovanesia, cem tu tkven tuis, taros uzat, aros arhist, armate baganvitare bistuis, rače heva matvisat mogesurovat personalul taros gașla, șegizlia, dami reko, dami mesijot, taut cu atrosati, dat kven tuis gașalo, taro tkven savi, șegit hobzet kveni ve chartul obit. Am informații, tkveni knebit gapt hilebuli, anu șei jarahebuli. Șegah se ne cem telefonis numers, hutic hrac hra, hutic vidi švidi, sami od hisami. Vimeoreb 599 577 343. Damirget WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ.
რომელი აპლიკაციაც გაწყობთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ არო თქვენსავე შეკითხებზე თქვენივე ჩართულობით. Am informații, tu înknept გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.